მაგალითად მაკარონი დეჩეკო ერთ-ერთ წამყვან სუპერმარკეტში შემიძლია მე თუ ვინმე დაინტერესდება და ტროლების და ბოტების დიდი იმედი მაქვს რომ შემოგვიერთდებიან იმიტომ რომ ეჭვიც არ მეპარება ხო და თქვენთვის მაქვს გამზადებული სკრინი გუშინ რა ღირდა მაკარონი დეჩეკოს მაკარონის ფასი იყო გუშინ 29 ლარი და 0.5 თეთრი როდესაც აი ეხლა 2 კვირის წინ მე რომში ერთ-ერთ წამყვან სუპერმარკეტში გადავიღე 85 ჩენტეზიმად 85 ჩენტეზიმი თქვენ წარმოიდგინეთ რომ უკვე ფასნამატით არის წარმოდგენილი სუპერმარკეტში რეალურად ის 30-40 ჩენტი. ანუ აი 3-ზე ხომ არის ევრო. კარგი გვიჯდება 30 ჩენტეზიმიანი ლარ ნახევარი. 3 დაადე 6 დაადე 9 დაადე 15 29 ლარი. აი ამაში ჯდება ბასოს ზეითუნის ზეთი ერთ-ერთ ყველაზე ეკონომიურ სუპერმარკეტში გადავიღე ჩემი ვიდეო არის 3 დღის წინ 82 ლარამდე ღირს პატარა 42 ლარი მე გადავიღე ვიდეო 2 კვირის წინ ასევე რომში 3.99 უბრალოდ თავისი ფასი აქვს ის ხომ რეალურად ფაბრიკიდან თუ ქარხნიდან სადაც გამოდის ის რეალურად ნახევრის ნახევარია ანუ ფას ნამატები იმდენად არაადეკვატურია რომ ადამიანი იმას ეჭვი კი არ უნდა შეიტანოს რომ ეს გოგო მე მგონი გვატყუებს უბრალოდ ადამიანები მიხვდნენ რომ ხელფასის უდიდესი რესურსი სავარაუდოდ 70-80% მიდის ჭამაში, რეალურად, თქვათ რეალურად ჭამაში, საკვები არის, თავარი ხო? მაგრამ იმდენად ბავშვის აღზრდა, იმდენ 80 ლარამდე ღირს პამპერსი, 5 ევრომდე ვაძლევ. ჰუმანა ხელოვნური საკვები ღირს 73 ლარი და 80 თეთრი, ყველა დედამ ვიცით. მე ვაძლევ 12 ევროს. ანუ პლაზმონის მაკარონი 11 და 95 ღირს მე ვაძლევ 60 ჩენტეზიმს. ანუ ფასები დაუშვათ ცოტა კი არ განსხვავდება, რაღაცა გიგანტური ფასებია და საზოგადოებამ ალბათ გაიგო და ცოტა გაბრაზებულები არიან ჩემზეც ალბათ, იმიტომ რომ რეალობა დავანახე, მაგრამ აი ეს გაბრაზება აქვს ყველაფერზე და ეს აგრესია მოდის ზოგჯერ